Electrofikatsiis dasakhlebashi irtsmunebia rom khelisupleba mat dami gulgril damokidebulebas ichens. Adgilobrivebis mtkitsebit meris tsarmomadgenlebi dasakhlebashi mkholot tsinas archevnot midian, shemdeki mitsemul dapirebebs ivitsqeben. Goris gareobanshi rigi problemebi aris gadachrasats ik mtskhovreblebi moitkhoven. Isini aktsiis gamartvas im shemtkhovashi apireben tu chvens etershi gasuli siuzhetis shemdeg mat saqiruebebze reagireba ar daiqeba. Moltes rigebeli infrastruktura, საკანალიზაციო სისტემისა და საზოგადოებრივი ტრანსპორტის არარსებობა. Ეს იმ პრობლემების არასრული ჩამონათვალია, რომელიც გორში ელექტროფიკაციის დასახლებაში დიდი ხანია აწუხებთ. Მოსახლეობა ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებს და აცხადებენ, რომ მერის წარმომადგენლები ამ დასახლებაში არსებული პრობლემებით არასოდეს დაინტერესებულა და მათგან დაპირებებს მხოლოდ არჩევნების დროს ისმენენ. Ტრანსპორტზე ძალიან დიდი პრობლემები გვაქვს. ბავშვები სკოლაში დაგყავს, სპორტზე დაგყავს. მასწავლებლებთან უნდა ციარული და არ არის იმდენი საშუალება, რომ ტაქსებით ვატაროთ. ტრანსპორტი რო იქნება, ესე ძალიან არ გაგვიჭირდება. ეხლა ამ გზას არ უყურებთ, არა, დავიწრო და იქით ბალახია, აქეთ ბალახია. აი მაღაზიამდე რომ უნდა ადამიანსა წასულა, აი ტრასაზე უხდება ციარული, ამ ტროტუარზე გააკეთონ ერთ ხარეს. ან ის ბალახი მოაშორონ. კაი იქნება თუ ეს კალანიზაციის ამბავი მოგვიწესრიგდება. მეორე გარეგანათება მშვენივრად იყო ხოლმე უბანში, აი ბავშვის არ მეშინოდა ხოლმე და ეხლა თუ გზამდე არ ჩამოვდივარ, ლამპუჭიები გადაიწვა და არავინ არ მოდის, რომ გამოცვალოს და გააკეთოს. აი ეს ასფალტი გვინდა აკეთება. თუ იქნება თუ გამოგვიყვანენ ასფალტი კარგია, მაგრამ ისეთი ამბავი აქა ქვედან წყალი მოდის ზევიდან და აქა ასფალტი ვერ დაძლებს ნამდვილად. რა ვიცით, რამეს თუ გააკეთებენ მილებს ასვავენ და რაღაცა ეგ შეიძლება. დასახლებაში არსებული პრობლემების შესახებ ვალერი მოსიაშვილიც საუბრობს. მისი საცხოვრებელი სახლი გზის პირზე დგას. საგზაო ნიშნებისა და გაუმართავი ინფრასტრუქტურის გამო გადაჭარბებული სიჩქარით მოსიარულე მანქანები საცხოვრებელს ხშირად ეჯახებიან და აზიანებენ. მოსიაშვილი ამ ადგილას საგზაო ნიშნებისა და სიჩქარის შემანერებლის დამონტაჟებას ითხოვს. რამდენიმე შემთხვევა მოხდა, ეღობე დამიგრიეს ერთი რამდენიმე მანქანამ და მინდა რომ ეს ნიშნები და ბუგარკები დააყენონ. სხვა არაფერს არ ვთქო. აგერ 1 2 მესამე აქ შევარდა რამისა მეოთხე აქეთ ბახში რამის შევარდა შევარდა რა ნახევარად გადახდა რამის იქ ვარდებოდა დატრიალდა წვიმის დროს ცუდებიან მაქნები აქეთ იქითა რომ რამე ნიშანი გვინდა რომ დააყენო რომ მიხვნენ ის ხალხი რომ არ გადავარდნენ სადმე და შეანელონ ან სადგურის მაჟორიტარი დეპუტატისთვის ელექტროფიკაციაში არსებული პრობლემები კარგად ნაცნობია. დავით რაზმაძე მოსახლეობას პრობლემების გადაჭრას მომავალი წლიდან ეტაპობრივად პირდება. რაც შეეხება კანალიზაციას 2019 წელში უკვე პროექტი მომზადებული ამაზე, მთლიანი მაგ დასახლების კანალიზაციის სისტემა კეთდება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, გასახარია მით უმეტეს მე მაგ უბნის მაჟორიტარი ვარ და ძალიან მიხარია, რომ ეს გადაწყვეტილება მიიღო მუნიციპალიტეტმა. ელექტროფიკაციაში იმედოვნებენ, რომ დავით რაზმაძის დაპირება რეალობაში მოვა და პრობლემებიც მალე აღარ შეაწუხებთ. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი არსებული პრობლემებით ადგილობრივი ხელისუფლების დაინტერესებას სხვა გზებით შეეცდებიან.